ბევრი ძიგნები და ჩააქრო ის ერთი ძგნოლიდან ძალიან ცოტა მანძილის დაშორებით მდებარეობს სულ კილომეტრ ნახევარი აქედან ძგნოლამდე და 2008 წლის აგვისტოს მოვლენების დროს ფაქტიურად ომის დროს ერთი იყო საბრძოლო მოქმედებების ეპიცენტრი რადგან პირველი დარტყმა სოფელ ერთმეთმა ნიკოსთან ერთად მიიღო როდესაც შემოვიდნენ ოკუპანტები სეპარატისტებთან ერთად ცეცხლის არში გახვიეს სოფელი. გადაწვეს სახლები, 160 სახლი გადაწვეს. 12 ადამიანი მოკლეს. ერთ-ერთი 91 წლის გიგო პაპა საკუთარ ლობიში მწოლიარე გამოწვეს საკუთარ სახლში. როგორც ფაშისტები ზუსტად ისე იქცეოდნენ. ეს რა თქმა უნდა მოსახლეობა დევნილი გახდა აქედან დაძავადია. გადაიჩინეს თავი, მაგრამ ის მოხუცები, ვინც იყვნენ იმ დღეებში დარჩენილები, რომლებსაც ეგონათ, რომ თავიანთი ასაკის გამოხელს არ დაადებდნენ, ძალიან შეცდნენ, რადგან აი ზუსტად ამ მოხუცებიდან 12 ადამიანი მოკლეს და საკუთარ ეზოებში იმ 35 გრადუსიანი თაკარაბზის ქვეშ ისე დაყარეს, რომ არც მისცეს მეზობლებს დასაფლავების საშუალება და მერე ღამით ეს მოხუცები ღამით იპარავდნენ მიცვალებულებზე საკუთარ ეზოებში და ბაღებში მარხავდნენ. ეს იყო გაუგონარი ფაქტი და გაუსაზრისი სიტუაცია. ფაქტიურად ომის შემდეგ ძალიან ბევრი რაიმე ისე კი შეიცვალა ჩვენ ცხოვრებაში. ფაქტიურად შეიცვალა ჩვენ ცხოვრება. გაიპოვრათ ომამდე და ომის შემდეგ. ომის შემდეგ ცხოვრება უკვე ძალიან რთული იყო, ურთულესი. რადგან ძალიან ბევრი ადამიანი მაშინვე ვერ დაბრუნდა, რადგან საცხოვრებელი სახლები არ გააჩნდათ, გადამწყვარი იყო უსაფრთხოების გამო დანის ხტოლელთა საბჭომ ყველა სახლის ერთოთახიანი ასე ვთქვათ კოტეჯების მშენებლობა ვერ განახორციელა და ეს ეტაპობრივად გრძელდებოდა მთელი წლის განმავლობაში. მეც მხოლოდ ერთი წლის შემდეგ დაუბრუნდი საკუთარ ეზო კარმიდამოში, რომელიც გადაპარტახებული იყო დამწვარი კედლები, დაფერფლილი ყველაფერი აბსოლუტურად. გაბალახებული ეზო საერთოდ ვერ შემოვდიოდის ისეთი სიტუაცია იყო და რაც მთავარია შემდეგ მე გამნახველებმა ჩემს ეზოში 13 კასეტური ბომბის ნამსხვრევი ააფეთქეს თურმე ზედ დავდიოდით ამ კასეტურ ბომბებზე ჩვენ კი არ მიცოდით ფაქტურად აი ასეთი სურათი დახვდათ ჩვენს და იმ უცხოელებსაც რომლებიც მოდიოდნენ სანახავად რა მოხდა ომის შემდეგ როგორ მოხდა როგორ ცხოვრობდი და ასე შემდეგ ეს იყო დაუსაძლესი პერიოდი და უბრძოლესი ხანა. მხოლოდ წლების გასვლის შემდეგ მინდოდა რომ გამიკეთებინა აი ეს მარანი ხო ხედავთ ეს იყო სარდაფი პირველი სართულის ჩვეულებრივი საცხოვრებელი სახლის პირველი სართულის სარდაფი სადაც სამთრის მარაგი ჰქონდა შენახული აი აგერ არის ქვევრები ღვინ დღესაც არის ორ ქვევრში დღესაც არის დარჩენილი ღვინ ოღონ აღარ ვიცი ღვინოა თუ სითხეა უბრალოდ 7 წლის განმავლობაში ათო და აწვიმდა და ასე შემდეგ და ასე შემდეგ და მაგრამ ეს იყო სავსე სამშენებლო ნაკვეთი. აი წარმოუდგენელი იყო ვის შეეძლო გაესუფთავებინა, ან როგორ უნდა გაგესუფთავებინა ძალიანი ყელები. პირველით აი ერთი ნაბიჯი ჩავდგი თუ არა იმ სარდაფში, იმ წუთში ვთქვი რომ ჩემს სარდაფში უნდა გავაკეთო აგვისტოს ომის მუზეუმი. ეს იყო ერთი თვე იყო დარჩენილი მანამდე და ეს ერთი თვე ჩემი ცხოვრების ურთულესი პერიოდი იყო ალბათ. რადგან აი არ ვიცოდი როგორ გამეკეთებინა, რანაირად მომევლო ჯერ აი ამ სამშენებლო ნაგვისათვის და შემდეგ ყველაფერი დანარჩენისთვის. მაგრამ ჩემმა მეგობრებმა არ მომწეს მოდუნების საშუალება. გავაკეთეთ Facebook გვერდი, ვაკეთებთ მუზეუმს და გვინდა გჭირდება თქვენი დახმარება. და დღესაც მეტირება ხოლმე რომ ვიხსენებ იმ პერიოდს, ვინ არ მოდიოდა, მოხალისეები, ბავშვები, გოგოები, ბიჭები, უფროსები, მე არც ვიცი ვინ მოდიოდნენ, რომ ჩვენ მოგეხმარებით და მოკლეთ, ძალიან მოკლე ხანში ეს გავასუფთავეთ ეს სარდაფი, ну, აი წინა დღეს, ესე იგი 8 აგვისტოს გვინდოდა რომ გაგვეხსნა და 7 აგვისტოს გავაკეთეთ ის ჩამოსასვლელი კიბეები ღამე, უკვე 8 როთენდებოდა. ну მოკლედ არ ვიცი ძალიან რთული პერიოდი გადავიტანეთ ძალიან ეიფორიაში ვიყავით ყველანი მაგრამ შეძელი ჩვენ ამის გაკეთება და 2017 წლის 8 აგვისტოს პირველად გაიხსნა
აგვისტოს ომის მუზეუმი, რომელსაც ანალოგი არ აქვს არც ჩვენთანში საქართველოში და არც საერთოდ საქართველოში. ეს არის, იცით, მე ვერ დავიკვეხნი ახლა თქვენ რასაც უყურებთ, ეს არის ყველაფერი ბუნებრივი მასალა. არანაირი შექმნილი. მე ვერ დავიკვეხნი იმით, რომ ეს არის რაღაც ფეშენებული მუზეუმი და ასე შემდეგ, მაგრამ მე დამამშვიდა ერთ-ერთმა პიროვნებამ, სახელდაგვარი მართალი კითხავთ არ მახსოვს, სპეციალურად ჩამოვიდა საქართველოში და ამ მუზეუმის ანახავად ესტონეთიდან, ესტონეთის აგვისტოს მუზეუმის დირექტორი და აგვისტოს არა, მაპატიეთ, ესტონეთის ომის მუზეუმის დირექტორი და მისი სამი თანამშრომელი, რომლებმაც ძალიან დაკვირვები, ძალიან, აი, რა ვიცი, როგორ ყოველი კუთხე კუნჭული, ყოველი ნივთი, ყოველი ექსპონატი დაათვალიერეს და ძალიან დიდი მადლობა მითხრეს, რომ აი აქ ჩვენ მივხვდით რა ტრიალებდა მთელ სოფელში და რა ტრიალებდა საქართველოში 2008 წლის აგვისტოში, როდესაც ოკუპანტი რუსეთი თქვენ დაგესხათ თავს. ეს იყო უმაღლესი შეფასება ჩემთვის და მას მარტო მას არ აღუნიშნავს ეს ამბავი, ძალიან ბევრი ადამიანი ამბობს, რომ ეს არის ბუნებრივი გარემო მუზეუმისთვის, არაფერი შელამაზებული და შეთხსულის, სადაც ჩანს როგორ, აი, კედლები როგორ არის, ეს ქვები დახეთქილი ხომ ხედავ, როგორ არის დამწვარი ის კოჭები რაზედაც იყო. მოკლედ ეს არის ის, ახლა ვერ ვიტყვი, ის გარემო, რომელიც ჩემთვისაც და ძალიან ბევრი ადამიანისთვისაც გამოხატავს იმ სიტუაციას, რა სიტუაციაც მაგ დროს იყო. რა შეგრძნება გეუფლებათ 12 წლის შემდეგაც კი ყოველ აქ შემოსვლისას? ისეთ რა, ეხლა და აი რაც დრო გადის, ძალიან ხშირად, როცა აფორიაქებულით რო ვარ, ჩამოვდივარ და რაღაც გარკვეულწი რა წნარდები აქ, რომ ვზივარ ამ სიჩუმეში და უყურებ ამას. ისეთ რა, აზრად მომდის ის, რომ დამთავრდა ყველაფერი, ის ეტაპი, რომელიც ძალიან ძიმე იყო ჩვენ ცხოვრებაში, ჩაბარდა წარსულს, მაგრამ ეს ყველაფერი გაკეთებულია იმისთვის, რომ მომავალი მა თაობამ აღარ ნახოს ის უბედურება, რაც ჩვენ ვნახეთ. იმას ვამბობ, რაც ჩვენ ვნახეთ, ჩვენ მე-9-ში დავტოვე აქაურობა და ჩემი შვილის მანქანით მივდიოდით, რაღაცა 1-2 ტელევიზორი და რაღაცა, რომელიც ახალი ნაყიდი მქონდა და ფულიც არ მქონდა გადახდილი, ჩავაგდეთ მანქანაში და ეს იყო, მანქანა უნდა დაძრულიყო და ქალი მოვარდა, რომელსაც 4 წლის ბავშვი ყავდა ხელით, მოყვანილი შვილიშვილი და მითხრა, თქვენ თუ არ წამიყვანთ, ჩაძვალე, რომ ჩვენ აქ დავიყოცებით. რა ტელევიზორის დაგიმქონდა, მე თვითონ დედას და ბებიას გადმოყარე ეს ტელევიზორი და ჩავშვიდეს ქალი და ეს ბავშვი და წავიყვანეთ, რომ სიკვდილს გავაცილეთ აქაურობა, ჩვენც აი გავასწარით აქედან ფაქტიურად. რამდენად რთულია საოკუპაციო ზოლთან ცხოვრება? აი, ამდენი წლის შემდეგაც რო გადის, სულ მეტირება, ძალიან რთულია გასაგრძელებლადაც, იმიტომ რომ თითოეული საგანი, თითოეული ნივთი, თითოეული, რა ვიცი, ეს სურათი გახსენებს იმ სიტუაციას. ასე ვთქვათ, დამთვალიერებელთა ერთი ჯგუფი იყო მოსული, 30 კაცი იყო და ათვალიერებდნენ აქაობას. ეს ქალი დადგა აი ამ ბანერის წინ და იცნო თავისი სახლი, როგორ იწვის. დადგა და ტიროდა ეს ქალი, აღარ მიდიოდა. მეც ვიდი კი იმასთან ერთად დავტიროდი. მაგრამ გამოუსწორებელი ოპტიმისტი ვარ. მე ვიცი, რომ ჩვენ აუცილებლად დავბრუნდებით, აუცილებლად. ორი აზრი არ არსებობს.